ამოს ყველა სკელიც ისპირას გატელებამდე რომ ვიმღერო Hey DJ Johnson Sakhe-ს დინამო უსპირო გატელებამდე რომ ვიცერო Sakhe-ლები ყველამ ასწიე ამინდი რაღაც ელოდები Sakhe-ლები Sakhe-ს რომ უდამასე ერთად მენახეთ თქვენთა მე ყოფნა მისდა დავის სახე გდეროდე თქვენ პირველი სახე თუ ის ნახეთ და მე მღეროდე ამერე ამერე მენდე დამიჯერე რომ დღეს დაკმოვნე პრესტიჟული ჯიპები საყვარელი გოგონები ბატაი ტიპები გოგა თვი და თვი ამიტი hey hey DJ Johnson შენ უფრო გაკეთე ცირა ჩვენ დღეს მოგწონს უნდა გაწეყო და გამებამდე აკეთებამდე რომ გაჩერება სული ვეღარ ამით ბედავდეს და ყველა ხედავდეს რომ გიყვარს ერთმანეთი ამე შენ და შენ მე რა რამაზი ტყია ჰეა